ვაგრძელებთ ქუთაისის თემას ქუთაისური ჰანგებით. ჩვენი შოუს სტუმარია ჩვენი კვარტეტი ქუთაისიდან. მიდო მიყვარს ქუთაისი და თბილისის ქუჩა, იმიტომ რომ იქვე ცხოვრობს ჩემი თმა ხუჭუჭა, იმიტომ რომ იქვე ცხოვრობს ჩემი თმა ხუჭუჭა. აღარ მიყვარს ქუთაისი, არც თბილისის ქუჩა, იმიტომ რომ გამითხოვდა ჩემი თმა ხუჭუჭა, იმიტომ რომ გამითხოვდა ჩემი თმა ხუჭუჭა. ქარისევს სალერსოდ მიწევს, ია მინდა გადაიღო თობა, მე დავჩვენა რომ არ ვიქნებით იმ წელს, რანაირი გაზაფხული მოვა. მე დავჩვენა რომ არ ვიქნებით იმ წელს, რანაირი გაზაფხული მოვა. დელია, დელია, დელი, დელია, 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 დელი, დელი, დელია. აქ ზამთარი გაზაფხულს გავს, ხან ზაფხულში ზამთარია, კეკულს ქალი სად არია? მშვენიერო ქუთაისო, სავარდო და სამაისო. მშვენიერო ქუთაისო, სავარდო და სამაისო. დიდი მადლობა ბიჭებო ჩამობრძანებისთვის და დღეს ჩვენთან სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ და ჩვენთვის ყოველთვის ძალიან სასიამოვნო გია თქვენთან სტუმრობა. გვინდა კეთილი იყოს ჩვენი ფეხი ამ წელიწადში უკვე თქვენთან, ბევრი წარმატება, ბევრი კარგი სტუმარი და ბევრი მაყურებელი თქვენ. თქვენც ასევე სული და გულით გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. რა მინდა იცით ხო, ჩემო ძვირფასო ადამიანო. ქუთაისზე გვაქვს ჩვენ საუბარი დღეს და ესეთ ქუთაისურ ატმოსფეროზე, ქუთაისურ მათ შორის იუმორზე და შენგან მაქვს მე მოსმენელი ერთი ისტორია. შენ მეგობარს რომ შეემთხვა ქუთაისში, ქვაბებს უკავშირდება ეს, ქვაბებს და ეს მინდა გთხოვო რომ ჩვენი შოუს მაყურებელს მოუთხოვო. სად გაგახსენე? ესე იგი, ხო, სახალისო ისტორია. მეგობარმა უთხოვა, ასე გადავიდეთ რა, ჩემი ქუჩის გამოსასვლელში დამხვდა და აგერ გადამიყვანეო რა, წინ რაღაც ბაზრობაა და მეუღლემ დამაბარა ეს ქვაბების ნაკრები, ხო ეს დიდი მე რო ქრება ბოლოს ეს. ეგეთი ქვაბების ნაკრები არის, რაღაც ეს უნდა ვიყიდო და მეთქი კაი, გაღონ ცოტა მე ხო დროში შეზღუდული ვარ, მეთქი გადავიდეთ, ვიყიდოთ, გადმოვიდეთ, მე ჩემ საქმეზეც რა დავზიანდე მეთქი და კი მალე შევალ. მივედით, მაგრამ იქ სულ არის პრობლემა მანქანის დაყენების, ახლა ქუთაისელები დამეთანხმებიან, ერთ-ერთი ძალიან ცუდი დასაყენებელია და ნუ ავარიულები დაველოდე, მეთქი გადადი იყიდე და აი ორ წუთში მოდი. ეხლა გავხედე და ხედავ მაღაზიას, ჩანს ეს მაღაზია ცოტა ვიწრო შესასვლელია და შევიდა შესასვლელში დადგა და რაღაცა საუბრობენ და აქედანაც ჩანს რომ უკვე რაღაცაზე ვერ თანხმდებიან, იქ რაღაცა ხდება და არა უკვე გავიდათ რომ მეც მაგვიანდება და თანც რო დავდგივარ, ვიცი რომ მოვაშება დამაჯარიმო და მეთქი გადავალ მივეხმარები რა ხდება რომ იქნება და დავაჩქარო პროცესი და შევესწარი ეგეც საუბარსო. ესე ქვაბების დაკლებები მინდაო და საუბრობ გამძლე თუ არისო, გამძლეო, გამყიდებს ეუბნება და კიო გამძლე როგორ კაიაო ისო და ხო არ აპარებსო. არა ბიჭო რა საპარებსო ბიჭო რა ჩაეტაფა ყველა რა საპარებსო ხო აპარებს იქ აბა გავყიდი იმას. კაიო და ფერი რატო აქ ასეთიო? ბიჭო რა არ მოგწვს საერთოდო სხვა ფერი რო არისო ქვაბები და გასვლები რო ფუშტება მე ამ ფერზე დგებაო ეს პირდაპირ ეს ფერიაო და რა არ მოგწვს რა გინდაო? ბოლო-ბოლო შეწუხთა ხა ყველა ხალხ დარიგი დადგათ ვიწრო შესასვლელი ხო არ გადავკეტეთ ელბაზარ ჩვენთან ხმა მაღლა საუბრობენ ყველა შემოყურეთ ზოგი ჩვენსკენაა ზოგი იმისკენაა და რაღაც ესეთი გაყოფილე ორათავად გაყოფილი მთელი ბაზარი. ბიჭო მე ვთქვა გეხვეწებ გამოდი მეჩქარება ძალიან მეჩქარება კაცო და მერე იყიდი ან მე წავალ აქტო არა შენ მორჩიო პოლემიკას ამასთან ახლა ავიღებ ამას და გამოდივართ ბოლო-ბოლო და ბიჭო მიბრუნდა მაინც და კიდე მეთქი რაღაცა სისულელე უნდა კითხოს მე დაძაბული ვარ ნერვიულობ ხალხის ნერვიულობს უკვე მართლა გვაინტერესებს რა მოხდება და გარანტია თუ აქ იმას ეტყობა ახე ბოლო წვეთი იყო და ამოვიდა კისერში და რა ვიცი მეგობრო რომ ახლა ვიზუალურად არ დააზიანო და პროგრამულად თუ აურია მომიტანებული გარანტია უნდა მოწია ქვაბებზე არა რა ხასი სქელი უნდა მომჭრა თავი არა ბატონო ქუთაისური იუმორი გაღდი პროგრამა. მე ვიცი რომ თქვენ ერთი საინტერესო სიახლე გაქვთ და ისეთი განსხვავებული თქვენი საშემსრულებლო სტილისგან და უკავშირდება ეს ჩემს მშობლიურ ანსამბლს და ჩემს უსაყვარლეს ნათლიას ალექსანდრე ბასილაიას. აი ამ სიახლეზე ვთქვათ და შევთავაზოთ ეს მალევე ჩვენ შოუს მაყურებელს. აუცილებლად გადავწყვიტეთ რომ რაღაცა ბატონი ალექსანდრე ბასილაიას შემოქმედებიდან ერთი სიმღერა აგვეღო და არაერთი განსაკუთრებული სიმღერა აქვს. თუმცა ერთ სიმღერაზე შევაჩერეთ ჩვენი არჩევანი ნატო მეტონიძე და დავით გომართელი მღეროდა ყველასთვის ძალიან საყვარელი სიმღერა. ჩვენი ახალი ვერსია გავაკეთეთ ხმებში და ვნახოთ, აბა იმედია მოეწონება მაყურებელს. აბა ბატონო, მობრძანდით სცენაზე. არაფერი არ მომხდარა, შენი ნახვა მომინდა, მარტოობით დაიღალა გული. მომეჩვენა თითქოს ისე, მე ძახოდი შორიდან, მონატრება მოვიდა. მე შინია მიმატოვებს გაზაფხულის ფერები, იასამანს დაასველებს ვიმა. შენს მაგივრად იმღერებენ სევდიანი ბგერები, ვეღარ მოგეფერები. გული, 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 მხოლოდ შენთვის მღეროდა, მხოლოდ შენზე ფიქრებს ეფერებოდა. ხმაურობენ ქუჩები, მენადრები ძალიან, რა ვქნა ვერ დაგივიწყე, სიყვარულის ბრალია, სიყვარულის ბრალია. ისე უცებ მიმატოვე, არც არაფერს დამპირდი, დავეძებდი შენ სევდიან თვალებს. შენ ხარ ჩემი სიყვარულის უსასრულო ნაპირი, ჩემი სულის აპრილი. არასოდეს მიმატოვებს გაზაფხულის ფერები, თუ დაბრუნდი გადაიღებს ვიმა. როცა აღარ იმღერებენ სევდიანი ბგერები, მოვალ მოგეფერები. გული, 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 მხოლოდ შენთვის მღეროდა, მხოლოდ შენზე ფიქრებს ეფერებოდა. ხმაურობენ ქუჩები, ოცნებები გველიან, ყველა ჩვენი შეხვედრა სიყვარულის ფერია. ვერ დაგივიწყე, სიყვარულის ბრალია, სიყვარულის ბრალია. გული, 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 მხოლოდ შენთვის მღეროდა, მხოლოდ შენზე ფიქრებს ეფერებოდა. ხმაურობენ ქუჩები, მენადრები ძალიან, რა ვქნა ვერ დაგივიწყე, სიყვარულის ბრალია, სიყვარულის ბრალია. მენადრები ძალიან. ჩვენ წინაშე იყო ჩვენი კვარტეტი ქუთაისიდან, დიდი მადლობა მათ.